ტიმოლეონ ტრიანდაფილიდისის სახლის მეკალოის 33-ში ყველა ჯამთელმა და ავატყოფმა იცოდა ბათუმში. ექიმ სახელიც იშვიათი ჰქონდა და სახლიც. ტიმოლეონი 1858 წელს დაიბადა კერასუნში, დაამთავრა ათენის უნივერსიტეტი, მუშაობდა პარიზის კლინიკაში. ამის მერე ჩამოვიდა საცხოვრებლად ბათუმში მეუღლესთან, ვერა კოტლიარევსკაიასთან ერთად. ამ დროს ბათუმში მალარია მძვინვარებს. მალარიას ბათუმში კი არა ევროპაში ვერაფერს აკლებენ. ტიმოლეონმა კარდინალურ სიმპტომებთან ერთად მალარიის შენიღბული ფორმების შესწავლა დაიწყო. თვით პროფესორი ლავერანიც კი იყო დაინტერესებული ტრიანდაფილიდისის შრომებით. ლავერანი გახლდათ სწორედ, რომელმაც ბოლოს აღმოაჩინა მალარიის გადამტანი კოღო ანოფელესი. 1892 წელს ტიმოლეონ ტრიანდაფილიდისი ქალაქის სათათბიროს ხმოსთან დაირჩიეს. იმავე 1892 წელს ბათუმში მალარიას ქოლერის ეპიდემიაც დაემატა. ექვსი თვე ფეხზე ეძინა ტიმოლეონს და ვერა. საბოლოოდ დაამარცხეს ეპიდემია და უამრავი ადამიანი გამოსტაცეს სიკვდილს. 1896 წლის 20 ნოემბერს ჩამოაყალიბა ბათუმის ექიმთა საზოგადოება. ტრიანდაფილიდისი თავის კვლევებში ამტკიცებს, რომ ბათუმი მარტო ზაფხულის კი არა, ზამთრის კურორტადაც უნდა იქცეს ფილტვებით დაავადებულთათვის. მისი დამსახურებაა ჭაობის დაშრობა და ქალაქის საკანალიზაციო სისტემის მოწყობა. პირველი სამედიცინო ქსენონის და პირველი საავადმყოფოს გახსნა 1894 და 1902 წლებში. 1908 წლის 12 სექტემბრის საღამოს მეკალოის 33-ში ზარმა დარეკა. ახალგაზრდა კაცმა სახლში წავალდა სთხოვა ექიმს მომაკვდავი მეუღლის გადასარჩენად. ექიმი სახლში შემუნდა, ჩანთა აიღო და მშვიდად ჩაჯდა ეტლში. გამტაცებლებმა ოჯახს 30,000 მაინტი მოსთხოვეს. ოჯახმა გამოსასყიდი ვერ გადაიხადა. ტრიანდაფილიდისი მოკლეს და ცხედარი ქუჩაში დააბდეს. ტიმოლეონმა მოახერხა და ფანქრით სახელები დაიწერა მანჟეტზე, რომელთაც ყაჩაღები მიმართავდნენ ერთმანეთს. ასე შეიპყრეს გამტაცებლები. გამოძიება წელიწადზე დიდხანს გაგრძელდა და 1909 წლის 5 ოქტომბერს კავკასიის სამხედრო საოლქო სასამართლომ განაჩენი გამოაცხადა. 4 თავდასხმელ სამუდამო კატორღა რვასკი ჩამოხრჩება მიესაჯა. 1922 წელს კომუნხოზმა ტრიანდაფილიდისების სახლს ნაციონალიზაცია უყო. დაბიურათ, რომ თქვა, ჩამოართვა. ექიმი ტიმოლეონ ტრიანდაფილიდისი დაკრძალულია წმინდა ნიკოლოზის ტაძრის ეზოში, აღმოსავლეთ კედელთან.